პირველად ვიგრძენი ცხოვრებაში გაუპატიურების საფრთხე. მიმართებდნენ პოლიციის მანქანისკენ და მირწყავდნენ მუხლებზე დაგაყენებთ მანქანაში და ამას გიზავთ შენაბოზა რომ პირში ამას გიზავ დიდის ტრაქს მოგიტყნავ და ხო ამას მიმეორებდნენ რომ რა გიგონა რომ აქ მოდიოდი რომ გადარჩებოდი ნაბოზა რომ შიშისგან ჩავიფსი ეგ მახსოვს კარგად მე გული წამივიდა ანუ ჩემს წინ იყო სრული სიბნელე და ეგ სიბნელე მეუნებოდა რომ ეხლა დიდის ტრაქს მოგიტყნა მანქანაში და მუხლებზე დაგაყენებ და პირში რაღაცას იყო ცალსახად გაუპატიურების მუქარა. კი, მიწაზე ვიწექი და ვტიროდი. ისეთი შეშინებული ვიყავი, რომ ჩემ თავს ვერ ვპატიოთ. შიში მქონდა ტანში და ვერ გამოდიოდა ეს შიში გარეთ. ძალიან მიჭირს იმის თქმა, რომ უნდა დაისაჯონ, მაგრამ უნდა აგონ პასუხი აუცილებლად. როდესაც გააზრებული გაქვს, რომ სიმართლე არის ძალიან დიდი იარაღი. მაშინ შეგიძლია რომ უფრო მარტივად ამოიღო ხმა. ყოველ დღე სხვადასხვანაირად მახსენდება, იმიტომ რომ რაღაცები არ მახსოვდა თავიდან. მეორე დღესაც არ მახსოვდა და 10 წუთში მომხდარიდან 10 წუთშიც არ მახსოვდა რაღაცები. მოხდა ის, რომ მე და ჩემს მეგობარს გვინდოდა რომ გადაგვერჩინა ვიღაც ბიჭი, რომელსაც 10 თუ 15 რობოკოპი სცემდა. გავიქეცით, რომ გადაგვერჩინა ეს ტიპი და ამ დროს მე დავიხარე, რომ ამიღო ქვა. იმიტომ რომ არ ვიცოდი სხვა რა მექნა. და იდო ესეთი პატარა ქვა, დავიხარე და სანამ ავიღებდი ამ ქვას, ვიღაც მოვიდა უკნიდან, ცოტა ამაღლებულ ადგილას ვიდექი და გადმომაგდო ამ რაღაციდან და მე დაიწყო ცემატყება და მეორე მხრიდანაც მოვიდა მეორე ძალიან ისეთი ძლიერი მაღალი ტიპი და ორივე მიმართებდნენ პოლიციის მანქანისკენ და მირწყავდნენ და მესამეც მოვიდა და მესამემაც დამიწყო დარტყმა უკნიდან შიშისგან ჩავიფსი ეგ მახსოვს კარგად იმიტომ რომ ძალიან გამიკვირდა ან თურმე არსებობს ეგ რომ შიშისგან შეგიძლია ჩაიფსა მე გული წამივიდა და მაშინ შეეშინდათ ამ მომენტში ძალიან შეეშინდათ და წყალს მასხავდნენ და მირწყავდნენ ყველა მხრიდან რომ გაიღვიძე და გაახილე თვალი და ну ეხა მახსოვს რომ მიყურებდნენ მაგრამ არავის სახე და თვალებით არაფერი არ მახსოვს ანუ ყველა იყო ერთნაირი შავი და თეთრი რაღაცა თვალების ეს რაღაც ჭრილი უჩამდეთ მეტი არაფერი მე რომ რაღაც თვალი გავახილე ეს წყლის ბოთლი მომცა ერთ-ერთმა და მე ორმა წიხლი შემომარტყა და წავიდნენ და მე შორიდან დავინახე ჩემი მეგობარი და უბრალოდ ვიყვირე რომ მოდი თქო აქ და მე უბრალოდ ის მახსოვს რომ ვიწექი ძირს და ვტიროდი გაუჩერებლად და თან აი ყველაფერი ერთად ტრიალებდა რუსთაველზე რო ვიყურებოდი ისეთი რაღაცები ხდებოდა რა ჯოჯოხეთი იყო ჩვეულებრივი ჯოჯოხეთი მე და ჩემი მეგობარმა უბრალოდ ანუ გადავწყვიტეთ რომ წავსულიყავით, იმიტომ რომ ასეთ განადგურებულს არაფრის კეთება, არავის დაცვა, ჩემი თავის დაცვაც არ შემეძლო და არც ჩემი მეგობრის და ფეხით წავედით სახლში. და გზაში უბრალოდ ანუ იმდენად დიდი შოკი მქონდა, ვერ ვუყვებოდი რა მოხდა. და ის მახსოვს რომ ვტიროდით და ერთმანეთს ვეხუტებოდით და ვეუბნებოდით რომ აი ბოდიში რომ შენ მარტო იყავი და არა შენ ბოდიში რომ მე მარტო დაგტოვე და სადღაც ნუ 9 საათის გზა მქონდა და ბოლოს მოვიკრიბე ძალა და ვუთხარი რომ მეთქი ასე და ასე მოხდა. ანუ ყველაზე საშინელება რაც იყო მუქარა ცხოვრებაში არ გამიგია. მუხლებზე დაგაყენებთ მანქანაში და ამას გიზავთ შენაბოზა რომ რა გეკონა რასაკეთებდი. პირში ამას გიზავ, იმას გიზავ.
დიდის ტრაქს მოგიტყნავ და ხო ამას მიმეორებდნენ, რომ რა გეგონა რომ აქ მოდიოდი, რომ გადარჩებოდი ნაბუზარო. პირველად ვიგრძენი ცხოვრებაში გაუპატიურების საფრთხე, ან ისეთი ძალადობის საფრთხე, რომ ან ჩავიფსი შიშისგან და არ ვიცი, უბრალოდ აი არასდროს არ ყოფილვარ ეგეთ მდგომარეობაში, არასდროს არ შემშინები არაფრის ასე და ან პირდაპირ არასდროს არ ვთქვამს ვიღაცას, ან მე არ მიგრძნია, რომ ეხლა შეიძლება მე სადღაც მოვხდე და გარდა იმისა, რომ ფიზიკურად გამისწორდები, ან შეიძლება გამოვპატიურონ კიდეც, ანუ შეიძლება რა ვიცი, ანუ თან ორნი მეუბნებოდნენ ამას და ჩემ თავში აი ძალიან ბევრი, ძალიან ცუდი რაღაც დატრიალდა უცებ, შიში და რავი, ფოთვა კი არ ვიცი რა დავარქვა, ანუ გონება გაჩერდა და გული წამივიდა შიშისგან. ჩემს წინ იყო სრული სიბნელე და ეგ სიბნელე მეუნებოდა, რომ ეხლა დიდის ტრაქს მოგიტყნა მანქანაში და მუხლებზე დაგაყენებ და პირში რაღაცას. აი სხვა რა უნდა მიფიქრა, არ ვიცი. დიდი ანალიზიც არ სჭირდება და არაფერი, რომ მიხვდე, რომ ანუ ყველაფერზე წამსვლელები არიან რა. მაგიტომ ვიყავი დარწმუნებული, რომ ამ სიტყვების უკან, ამ მოქმედების უკან შეიძლებოდა, რომ ყოფილიყო სექსუალური ძალადობაც. პირდაპირ მეუბნებოდნენ ორივე, მესამე მირწყავდა დარტყმით იყო დაკავებული უბნიდან და ესენი თან მაგინებდნენ, თან მემუქრებოდნენ და თან ეუბნებოდნენ ამ მესამეს, რომ ეგრეთ ძლიერად ურტყავ გოგოა. ოცდარვაში მოხდა პირველივე ღამეს ბესიკის და რუსთაველის კვეთაზე. 5 წუთით ადრე დაიჭირეს ჩემი მეგობარი. მეგობრები 4 ვიყავით და 2 მეგობარი უბრალოდ აი ესე ჩვენ წინ გაქრნენ. ისე რომ უბრალოდ ვიდექით. თან ჩემი მეგობარი იმიტომ დაიჭირეს, მაგ აზრამდე მივედით, რომ რაღაც თმა შეღებილი ქონდა, შეიძლება ჩანდა რომ საყურეებიც ქონდა, მაგრამ ეს რაღაც ქერად შეღებილი თმა და ხო, შავი წვერი და ვიღაცას არ მოეწონა. როგორც მითხრა მე ნუ იქ განყოფილებაში ძალიან ურტყავდნენ უფრო ამას, იმიტომ რომ არ გამოიყურებოდა ძალიან მასკულინურად, ასე ვთქვათ. ხო და ჩემი მეგობრები რომ დააკავეს, აი არ ვიცი რა დავარქვა ამას, ანუ გაგიჟებული, შეშინებული, რაღაც გაცოფებული ვიყავი რა და მე ვიღაც რომ ნახე, აი ესე რომ ვინც არ უნდა ყოფილიყო, ანუ თუნდაც რომ არ დაიჭირათ ჩემი მეგობარი, იგივეს ვიზამდით მე და ჩემი მეორე მეგობარი, რომ ვიღაცას რავი, ანუ მცდელობა მაინც გვექნებოდა, რომ გადაგვერჩინა. უბრალოდ ჩვენი ეს რაღაც ფიზიკური მონაცემები ვერ გავთვალეთ, რომ 10 კაცს ვერაფერს ვერ ვუზამდით. ექვსი დღე სახლიდან არ გამოვსულ ვარ. რამოდენიმე დღე დამჭირდა, რომ გამეასრებინა. მანდ რა მოხდა, ის კი არა რა მოხდებოდა. მანდ რა მოხდა და რამდენად მძიმე იყო ამ რაღაცების გახსენება, რომ მუქარის და ტკივილის და ასე შემდეგ. თან ანუ მე მარცხენა ყურზე ჰემატომა მქონდა და დღემდე მაქვს ორივე ყურში შვილი. და მე მგონი მომიწევს მაგასთან ერთად ცხოვრება. ეს ამ დარტყმების. კი, დარტყმისგან. ქვაც მომხვდა და მაგიტო. ეხაც შვის მარცხენა ყური. შეურაცხყოფილიც ვარ, შეშინებული ვიყავი, ეხლა აღარ ვარ შეშინებული. ძალიან ბევრი რაღაც ვაკეთე, რომ არ ყოფილიყავი ეგრე. სრული დაუცველობის გრძნობა მაქვს. აი, მაგალითად ეხლა რაღაც რომ მომხდარიყო, მართლა რომ გავეუპატიურებინე
მიღაცას ან თუნდაც მუხლებზე რომ დამდგარიყავი და გაიხადათ ტანსაცმელი ან რაღაცა. ვინ მოსთხოვს მაგათ პასუხს ამისთვის? ანუ რომელ პოლიციას მოვუყვეს იმ პოლიციას, რომელიც თქვათ დღისით განყოფილებაშია და ისმენს ღამე მაგის კოლეგამ რა გააკეთა. ყველაზე ცუდი არის მაგის გააზრება, რომ ჩაკეტილი წრეა. სადაც თვითონ არიან ჩამდენები და თვითონ ასამართლებენ ასევე. ისეთი შეშინებული ვიყავი, რომ ჩემ თავს ვერ ვპატიობ, რომ ეგრე როგორ შემეშინდა, მაგრამ ძალიან ისეთი ჯანსაღი ის იყო ეგ ემოცია, რომ ეგრე შემეშინდა და ჩავიკეტე და ანუ სახლიდან კი საწოლიდან ვერ ვდგებოდი. ძალიან მინდოდა რომ გავსულიყავი. კარგი ამინდები იყო, მზიანი ამინდები და ვერ გავდიოდი. აივანზეც არ გავდიოდი. იმიტომ ვიყავი სახლში ამდენი ხანი, რომ გავიაზრე რამდენად რეალურია ეს საფრთხე და რამდენად რეალურია რომ რობოკოპი, რომელიც არის გაცოფებული და სრულიად არა ადამიანურად იქცევა, სულ მინდა ხოლმე რომ დავინახო ადამიანი მათში, მაგრამ არ ვიცი, ვერ ვხედავ. ანუ როგორ უნდა ცემო ადამიანი, ჩემთვის ეგ არის სიკიში და როგორ უნდა ცემოს ამდენმა ადამიანმა ერთი ადამიანი, როგორ უნდა დაემუქრო. თუნდაც აი რომ ეთქვათ, რომ სხვა რაღაცები რო არ ეთქვათ, რომ აი ამას გიზავ და იმას გიზავ, უბრალოდ რომ ეთქვათ, რომ აი მუხლებზე დაგაყენებ და რა ვიცი მოგიფერები იგივეა, როგორც სხვა რაღაცები, რაც მითხრეს. შიში მქონდა აი ტანში და ვერ გამოდიოდა ეს შიში გარეთ და მე სხვადასხვა რაღაცით ცადე რომ გამიაზრებინა რომ პირველ რიგში მადლობა ყველაფერს რომ ეს არ მოხდა და მე უნდა ვიყო მაგაზე ძლიერი რომ ის რომ ეგ არ მოხდეს, არ განმეორდეს, მაგისთვის თუნდაც ანუ ისეთი ადამიანები, ვისაც ეს არ გადახდა თავს და ისეთები, ვისაც გადახვდა თავს, რომ გავერთიანდეთ და უფრო ისე ძლიერად ვიყოთ და დავანახოთ, რომ არ არის ნორმალური ეს ცემატყევა და არ არის ნორმალური, რომ მაგინებ მლაცხავ და მემუქრები, გაუპატიურებით რომ მემუქრები და ეს არ უნდა შერჩეს. მე ვიცი რომ ეხლა სადაც არ უნდა მივიდე და გავხსნა кейსი რომ ასე და ასე მოხდა. შანსი არ არის რომ ეს ადამიანი დაიჭირონ, იმიტომ რომ ყველა ერთნაირია, ვერავის იდენტიფიცირებას ვერ მოვახდენთ და არ მაქვს მაგის ილუზია და მაგრამ ეს ხალხი აუცილებლად უნდა აგონ რა პასუხი, ყველამ უნდა აგოს პასუხი. ძალიან მიჭირს იმის თქმა რომ უნდა დაისაჯონ, მაგრამ უნდა აგონ პასუხი აუცილებლად დატოვონ სამსახურები და იყონ რაღაცა საზოგადოებრივ სამსახურში ჩართულები წლები ცხოვრების ბოლომდე. იმიტომ ყვები ამ ყველაფერს, რადგან მგონია რომ ანუ ისეთ ქვეყანაში ვცხოვრობ, სადაც რაც რო დაეცემი, დედა დაგიმატებს და ეს უნდა მოიშალოს ნელ-ნელა. და არ უნდა გვეშინოდეს იმის, რომ ჩვენ ვიღაცამ დაგვიშავა და ამაზე ხმამაღლა რო ვისაუბროთ და რომ ვამხილოთ მოძალადე. გონია რომ ეხლა ისეთ ფაზაშია ქართული საზოგადოება, სადაც მწიფდება ძალიან თავისუფალი თაობა, რომლისთვისაც დაშინება იმდენად უცხოა, რომ გაგებითაც ვერ გაიგებს ეს თაობა, ანუ რა დაშინება და რა ტერორი. და არის ის თაობა, რომელიც გაიზარდა დაშინებაში და ტერორში. ეგ უნდა დავწლიოთ. მაგის ჯერა. ანუ ყველამ უნდა ისაუბროს ამაზე, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ძალიან დიდი თავის ტკივილი, დროში გაწერილი პროცესია, მაგრამ იმის გამო, რომ რაღაც მე არ მოვყვები, თქვენ არ მოვყვებით და კიდევ ორი ადამიანი არ მოვყვება, ამ მოძალადეებს აქვთ დაუსჯელობის რაღაც სინდრომი და როდესაც გააზრებული გაქვს, რომ სიმართლე არის ძალიან დიდი იარაღი, მაშინ შეგიძლია რომ უფრო მარტივად ამოიღო ხმა. მიუხედავად იმისა, რომ ამ მთავრობის პირობებში
ან შეიძლება წინამთავრობის პირობებშიც, მაგრამ მე პატარა ვიყავი და ეხლა რასაც ხედავ მაგაზე ვაპარაკობ, რომ ამათ ანუ ქართული ოცნების ხელში სიმართლე გახდა მტყუილი და პირიქით.